Da, ყველას მოგილოცოთ. Ყველაზე თანამედროვე საავადმყოფოს გახსნა რეგიონალური რაც მინახავს საერთოდ აქამდე. ეთყობა ერთხი გურია დაიჭაგრა, იმიტომ რომ აქამდე არ იყო, ბევრი სხვა რეგიონში უკვე იყო რეგიონალური საავადმყოფო, მაგრამ მეორე მხრივ ახლა იხეირეთ, იმიტომ რომ ყველაზე მაგარი გაიხსნა სწორედ აქ. Თქვენ იცით რომ ჩვენ როგორც მომავალ როგორც აი კახეთს ეგ აქ წელი აღმოსავლეთ საქართველოში წელს მთავარი აქცენტი დასავლეთ საქართველოში რამასთან ერთად დიდი ხანია გადაწყვიტეთ რომ ეს იყოს გური. ამისთვის შევქმნით საპარტნიორო ფონდს ზოგადად, სადაც იქნება ესეთი ინვესტიციები რეგიონალური. შევქმნით საპრეზიდენტო ფონდს გურიის აღორძინების, რამაზე იქნება ამის ხელმძღვანელი შეთავსებით. რა თქმა უნდა, მე თვითონ ვიქნები ამით დაკავებული და ჩვენ გვიდა რამდენიმე საკითხის გაკეთება. პირველი ეს არის ინფრასტრუქტურის ბოლომდე მოყვანა წესრიგში. ყველგან კარგი გზები, ყველგან მიყვანილი გაზი, ყველგან დამთავრებული გამრიცხველიანება. Ყველგან ან დამთავრებული ან დაწყებული და სამუშაოში ყოფი წყალგაყვანილობის სისტემები, ეს ერთი. მეორე ეს არის ტურიზმი, კურორტები და ურეკის სანაპირო ზოლის მოწესრიგება, წყალსადენი კანალიზაცია, ეს ჩვენ დიდი პროგრამას ვიწყებთ ურეკში წყალსადენის და კანალიზაციის გაკეთების, რაც პრაქტიკულად არ იყო არც საბჭო დროს არც მერე. გვაქვს ეს პროექტები, რომელსაც უყურებთ. ბახმაროს ჩვენ რამდენჯერმე უკვე ვიყავით, ნახეთ, როგორც კი თორი ცოტათი დაიწყებს თობას, დაიწყებს ამ ფართო მასშტაბის სამუშაოებს. ზაფხულამდე მოესწრა პირველი ეტაპი, შემდეგ იმის შემდეგ წელს უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რომ სათხილამურო კურორტი იყოს, ესე იგი უკვე ეს ცალკე ინვესტიციები. კი. კარი უკვე დავაპყერეთ კარის სპეციალური მაჩვენებელი, რომ ნახოთ საიდან უბერავს კარი, რომ ტრასას სწორად დავაპროექტეთ. მესამე საკითხი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, პირდაპირ კავშირში არის დასაქმებასთან, ხალხის გადამზადება. ჩვენ განათლების სამინისტროსთან ერთად გვინდა უზურგვეთში რეგიონალური ცენტრის გაკეთება, ასევე ყველა ასაკის ადამიანების გადამზადების, რათა მოვარგოთ თანამედროვე შრომის პირობებს. ხა დღეს ერთი მხრივ არის უმუშევრობის სერიოზული დონე, მაგრამ მეორე მხრივ მინდა ყველას გავიხსენოთ, რომ ჯერ აქ მიდის პროექტები, ფოთში მაგალითად, ბათუმში, და სხვა მიმართულებით, ანაკლიაში ლაზიკას შენელობა იწყება გაზაფხულზე. ჩვენ გვექნება გარკვეულწილად კვალიფიციური ხალხის სერიოზული დეფიციტი, მათ შორის დასავლეთ საქართველოში. კვალიფიკაციას როცა გულისხმობ, მე არ გულისხმობ რაღაც უმაღლეს მათემატიკას, გულისხმობ იმას, რომ ელემენტარულ რაღაცების კეთება ხალხს უნდა ვასწავლოთ თანამედროვე მოთხოვნებზე მორგებით, იმიტომ რომ ჯერ ერთი ეს სჭირდება ეკონომიკას და რა თქმა უნდა შეიძლება ხომ თავისი ოჯახები და მათ ეს დააკარგათ, იმიტომ რომ ჯერ 90-იან წლებში არ იყო განათლება და მანამდე თუ მუშაობდნენ, იმის შემდეგ დაავიწყოთ, იმიტომ რომ ძალიან მრავალი წელი ბევრს ადამიანს არ უმუშავია. ამიტომ ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე მთავარი რამ: ხალხის გადამზადება, ხალხის მორგება, თანამედროვე ბაზრის, თანამედროვე შენებლობის, თანამედროვე განვითარების, ინფრასტრუქტურული და სხვა მოთხოვნების და ესე განათლების სისტემის ჩამოყალიბება და ოზურგეთში ამ განათლების ამ ცენტრის შექმნა. და შემდეგი ეტაპი ეს არის ასევე ამ ყველაფერთან ერთად სოციალური დაცვის უფრო დახვეწილი სისტემა იმ გაგებით, რომ საავადმყოფო აშენდა, ნუ ვისაც მართლა უჭირს, იმას იქ უნდა შეძლოს მისვლა. და ამის ზუსტი აღრიცხვა, რა თქმა უნდა, შესაბამისი სოციალური ორგანოებთან ერთად, ვისაც სოციალური დახმარება ჭირდება, იმათ ზუსტი აღრიცხვა, განსაკუთრებით ახლა როცა იქ ბევრი საკამათო არის ხოლმე და სასაზღვრო სიტუაციებია, ყოველთვის უნდა ეჭვი გადაწყდეს სოციალურად დაუცველის მიმართულებით და არაპირიქით. და ამაზე ჩვენ ყველას ერთად დაგვჭირდება სერიოზული წარმუშაება.